მოგესალმებით. კონსერვატიულმა პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის დამოუკიდებლად არ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. Ეს გადაწყვეტილება განპირობებული იყო ძალიან მარტივი ლოგიკით. ეს ლოგიკა გახლავთ ის, რომ ჩვენ 4 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ვიყავით აქტიური თანამონაწილენი ყველა იმ რეფორმისა, რომელიც გაკარდა ქვეყანაში, დაწყებული საარჩევნო რეფორმით, თვითმმართველობის რეფორმით, პროკურატურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს, შრომის კოდექსში გატარებული ცვლილებებით თუ ასე შემდეგ. ჩვენ არ ვიყავით უბრალო სტატისტები, ვიყავით თანამონაწილენი, აქტიური მონაწილეობას ღებულობდით ყველა ამ გადაწყვეტილების მიღებაში. სრულიად გაუგებარი იქნებოდა ჩვენ ოპონირება დაგვეწო მართველი პარტიის და ხელისუფლების, ვინაიდან დამოუკიდებლად მონაწილეობის მიღება არჩევნებში აუცილებლად გულისხმობს გარკვეული დოზით მართველი პარტიის ოპონირებას. სხვაგვარად, არჩევნებში ვერცერთი დამოუკიდებლად მონაწილე პარტია ვერ მიიღებს ამომრჩეველთა ხმების იმ რაოდენობას, რასაც ისინი თვლიან საჭიროს. და ამის მაგალითად თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ყველა პარტია, რომელიც ღებულობს დღეს მონაწილეობას არჩევნებში, ნაციონალურ მოძრაობას თავისთავად არ ვამბობ, მაგრამ ყველა, ნებავთ ბურჯულაძის პარტია, ნებავთ არასანიასი, ნებავთ უკვე ჩვენი კოლეგები რესპუბლიკელები, ყველანი უკვე ზოგი გადასულია აქტიური ოპონირების რეჟიმში, ზოგი ნელ-ნელა გადადის ოპონირების რეჟიმში. ჩვენი მხრიდან ოპონირება ამ 4 წლისა იქნებოდა ჩვენი აზრით პოლიტიკურადაც, მორალურადაც, თუნდაც ფსიქოლოგიურადაც არასწორი. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელიც ერთხმად მიიღო კონსერვატორების ეროვნულმა კომიტეტმა. ეს გადაწყვეტილება არის, რომ ჩვენ მივიღოთ ერთიანი სიით მონაწილეობა ქართული ოცნებასთან ერთად არჩევნებში. ამ ყველაფრის ერთ-ერთი მიზეზი რამდენად შეგვიძლია განვიხილოთ, ის, რომ კონსერვატორებს შესაძლოა ქონოდათ 5% არის ფარული გადავახვის პრობლემა. მე არ გეტყვით, რომ ასეთი ტიპის პრობლემა იყო კონსერვატორების წინაშე, ან თუნდაც შეიძლება როდესმე დადგეს. ჩვენ ყავს ყველა რაიონში, ყველა ოლქში ყავს ჩვენი ორგანიზაცია, აქტიური ორგანიზაცია. ყავს ყველა ქალთა ორგანიზაცია, ყველა ახალგაზრდული ორგანიზაცია. ყავს კომისიის წევრი 4000-მდე კაცი. არჩევნების დღეს წარმომადგენლების, ხელფასიანი წარმომადგენლების სახით დაგვემატება კიდე 4000-მდე კაცი. ყავს ფრაქცია 67 მუნიციპალიტეტში, 90-მდე მაღალი თანამდებობის პირი ყავს ადგილებზე. ამიტომ ის 75000 ხმა, 80000 ხმა, რომელიც არის საჭირო იმისათვის, რომ 5%-იანი ბარიერი გადაელახოს, სავსებით რეალური არის, რომ კონსერვატიულმა პარტიამ ცალკე გასვლის შემთხვევაში მოაგროვოს. აქ არ იყო ასეთი ტიპის შიში. ჩვენ ტექნოლოგიებსაც ძალიან კარგად ვიცნობთ, თუ არჩევნების დროს როგორ უნდა მოახერხო და დააინტერესო ამ მრჩეველი შენი პროგრამით, რომელსაც წარუდგენ. ამიტომ ჩვენ ეს ასეთი ტიპის შიში არ გქონია. ჩვენ გქონდა სრულიად სხვაგვარი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, უხერხულობები. ამის შესახებ მე უკვე მოგახსენეთ. ჩვენ არ ვაპირებდით და არ ვაპირებთ ოპონირებას 4 წლის განმავლობაში ოცნებასთან ერთად გაკეთებული საქმეების. სახეები, რომელიც ქართულმა ოცნებამ წარმოაჩინა სულ რამდენიმე წლის წინ, ერთადერთი კონსერვატორი ამ ეტაპისთვის გამოჩნდა ნინო გოგოლაძის სახით. ზოგადად, თუ არის, თუ გაქვთ შეთანხმება, თუ არის შეჯერებული კონსერვატორების ჩართულობა, მონაწილეობა პარტიულ სიებში, როგორი იქნება ბალანსი? მე გეტყვით, რომ კონსერვატორები, როგორც მაჟორიტარულ ნაწილში, ასევე პროპორციულ ნაწილში ქართული ოცნების სიაში იქნებიან წარმოდგენილი. პერსონალიებზე ლაპარაკისაგან მე თავს შევიკავებ, ვინაიდან ყველა პრეზენტაციის დროს, იმერეთში იქნება ეს, გურიაში, სამეგრელოში, კახეთში თუ სიის პრეზენტაცია, მაშინ გახდება საზოგადოების ცნობილი და ჩვენ არ აქვს უფლება, რომ წინასწარ კონსერვატორების შემადგენლობის შესახებ გავაკეთოთ განცხადება. ეს პრეროგატივა ეკუთვნის პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს, რომელიც შემიძლია გითხრათ თქვენ დღევანდელ დღეს, რომ ყველა წარდგენა, რაც იქნება, მოხდება ჩვენი პრემიერ-მინისტრის და ოცნების ლიდერის გიორგი კვირიკაშვილის მიერ. ეს არის მისი პრეროგატივა და როდესაც წარდგენები იქნება, ბატონო გიორგი კვირიკაშვილი დაასახელებს ქართული ოცნების სიაში კონსერვატორი, რომელი იქნება, ოცნება რომელი იქნება და ასე შემდეგ. მე პერსონალიებთან დაკავშირებით იგივეს გავიმეორებ. მეც პერსონა გახლავართ, ჩემი საკითხიც იქნება, როგორც სხვადასხვა კონსერვატორების პრეზენტაცია მოხდება, ისე მოხდება ჩემი თემის, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის მიწოდებაც. ხანდაზე და ხანსახე რეგიონში თქვენ შეგვიფასებთ და ასევე რამეთი ეწევა ძველ სახეს, თქვენ რა თავადის გიფასებთ?
Harvardis diplomă da magali ganatleba, ეს არის ძალზენ მნიშვნელოვანი და მე მოვისმინე ქილიკი წავიკითხე უბრალოდ სოციალურ ცელებში რომ ქართულ განათლებას რატომ კარით ხელი და რატომ მხოლოდ ევროპულ და ამერიკულ განათლებაზე ვაკეთებთ აქცენტებს. Უნდა გითხრათ რომ ქართული განათლების დონე ამერიკული და ევროპული განათლების დონემდე ჯერჯერობით არ არის, მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე კვალიფიციური უმაღლესი თუ საშუალო სასწავლებელია საქართველოში, ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მთლიანად ქვეყნის განათლების დონე გაუტოლდეს თუნდაც ამერიკული განათლების დონეს. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს განათლება, რომელიც აქვს ამ ახალსახეებს მიღებული სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტებში მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მოხმარდება პირველ რიგში საქართველოს, მოხმარდება ჩვენს ქვეყანას და აქედან გამომდინარე რაც უფრო კარგი განათლება ექნებათ, მით უფრო უკეთესი არის ჩვენთვისაც და მთლიანად საზოგადოებისთვისაც. Და უნდა ვითხრათ, რომ ახალი სახეების წარმოჩენით ქართულმა უცნებამ დაანახა მიმართულებად, არ თუ რა მიმართულებით აპირებს ის მომავალი 4 წლის განმავლობაში ქვეყნის მართვას. ეს მართვის სტილი იქნება კვალიფიციური, აქტიური, ძალიან ესე იგი დინამიური და მინდა გითხრათ, რომ საქართველოს პარლამენტის მომავალი შემადგენლობის კონტურები, რაც იკვეთება, არის ძალიან საინტერესო და ძალიან მაღალი დონის პარლამენტს ველოდებით ჩვენ 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. რაც შეეხება ქართული ოცნების თუ სხვადასხვა პარტიების იმ სახეებს, რომლებმაც აქტიური მონაწილეობა მიიღეს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებაში, მე მხოლოდ მადლიერებით შემიძლია ამ ადამიანების შესახებ ვილაპარაკო. ისინი იყვნენ ამდილ ომში, ბრძოლაში, იმიტომ რომ 2012 წლის არჩევნები ეს არისო არჩევნები, ეს იყო ბრძოლა წესების გარეშე. ყველა ადამიანმა თავისი წვლილი შეიტანა ამ გამარჯვებაში. მე ვფიქრობ, რომ ისინი აუცილებლად ზოგი პარლამენტში, ზოგი პარლამენტის გარე თავიანთ ღირსეულ ადგილს დაიკავებენ საზოგადოებრივ თუ პოლიტიკურ ცხოვრებაში. Არავინ არაპირებს არავიზე ხაზის გადასმას და არავინ არაპირებს არცერთი ენერგიის, შესაძლებლობისა და კვალიფიკაციის ადამიანის უარის თქმას. საქართველოს ელემენტარულად ამის ფუფუნების უფლება არ აქვს. და ისევ ახალსახეებზე კითხავ, ანუ ახალგაზრდები ევროპული განათლება და ნაკლები გამოცდილება პოლიტიკაში. Ნაკლები გამოცდილება პოლიტიკაში შეიძლება იყოს ახალი სახეების ზოგიერთი წარმომადგენლისთვის, მაგრამ ერთხელ შევთანხმდეთ, რომ ყველა ეს ახალი სახე თავის დარგში, თავის მიმართულებით არის წარმატებული, გაკეთებული აქვს სერიოზული და მნიშვნელოვანი საქმეები, კარგი პროექტები აქვს განხორციელებული. პოლიტიკურ გამოცდილებაზეც ახლა მე შემიძლია გითხრათ, რომ ახლა მაგალითად ირაკლი კობახიძეს აკლია პოლიტიკური გამოცდილება, რომელიც ავტორი არის ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი, უკვე 2 წელიწადზე მეტია და ძალიან ბევრ პოლიტიკურ საქმეებს აკეთებს თვითონ პარტიაშიც და პარტიის გარეთაც. Მე შემიძლია გითხრათ ნინო გოგუაძეზე, რომელიც არის საკმაოდ დიდი ხანია პოლიტიკაში, ის გახლავთ კონსერვატორების ფრაქციის თავმჯდომარე თბილისის საკრებულოში და ამასთან ერთად ნინომ ამ საკრებულოში ყოფნის პერიოდში დაამთავრა ემორის უნივერსიტეტი ამერიკაში, დაამთავრა საერთაშორისო სამართლის განხრით და ის არის ევროპელი კონსერვატორების ბორდის წევრი. Და მას აქვს აქტიური კონტაქტები მოქმედ ევროპელ პოლიტიკოსებთან, კონსერვატორებთან და ძალზე მნიშვნელოვან და კარგ პროექტებს ახორციელებს. მისი აქტიური ჩარევით განხორციელდა ამასინა უსაფრთხოების კონფერენცია, ჩატარდა ახალგაზრდული ეგიდი მთელი კონსერვატორებისა თბილისში, ჩატარდა 9 ივლისს მიმდინარეობდა ეს კონფერენცია. ასე რომ პოლიტიკური გამოცდილების მიმართულებითაც მე შემიძლია მოგახსენოთ, რომ კიდე არიან სახეები, რომლებსაც პოლიტიკური გამოცდილება საკმაოდ აქვთ და მე ვფიქრობ, რომ ისინი პოლიტიკაში შემოვლენ როგორც ახალი სისხლი, ახალი ენერგია და უფრო მეტ გაქანებას და უფრო მეტ დინამიკას მიცემენ პოლიტიკურ პროცესებს. Და კიდევ ერთი, ან როგორ არჩევნებს ელოდებით? რა შეიძლება პრობლემები შეიძლება შეიძლება სამდენად დემოკრატია? მე არ ვისურვებდი არასოდეს განმეორი, მე ვისურვებდი არასოდეს განმეორებულიყოს 2012 წლის გავსე არჩევნები ქვეყანაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო
ara arcevnebi, ara brzola cesebis gareshe, ჩვენ ბევრი დადებითი რეცენზია მოისმინეთ 2012 წლის არჩევნებზე უცხოელი კოლეგების მხრიდან, მაგრამ ძირითადად დადებითი გამოხმაურება ეხებოდა იმას, რომ მაშინ მოხდა ხელისუფლების არჩევნების ისეთ გადაბარება იმას. Თორე თვითონ საარჩევნო პროცესი იყო საშინელება, უნდა გითხრათ თქვენც ახლა ვინც მონაწილეობდით 2012 წლის არჩევნების გაშუქებაში, ამაში დამეთანხმებით ნამდვილად. Მე ვფიქრობ, რომ 2016 წელი ეს არის ცივილური არჩევნების წელი. Ჩვენ 2013-ში, 2014-ში ჩავატარეთ არჩევნები, რომელიც ევროპულ დონეზე ჩატარებული არჩევნები იყო, თვითმმართველობის და პრეზიდენტის არჩევნები, და ვფიქრობ, რომ 2016 წელი სწორედ ასეთი არჩევნები იქნება. Ჩვენ ველოდებით ეუთოს ძალიან მაღალი დონის დელეგაციას წინასაარჩევნოდ დამკვირვებლად. Ეს იყო თვითონ ჩვენი მოთხოვნა, მთავრობის მოთხოვნა, რომ რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი ჩამოვიდეს, არა მარტო არჩევნების დღეს, არამედ არჩევნების წინა პერიოდშიც, რომ მათ ნახონ, როგორია საარჩევნო გარემო, როგორია სიტუაცია, როგორ შეუძლიათ პარტიებს მიიტანონ თავიანთი პროგრამები, თავიანთი პროექტები, ამ მოწელავდნენ ხო არ არის ამაში რაიმე ტიპის ხელშეშლა. Და ამაზე იქნება მუდმივი ყურადღება და კონტროლი ხელისუფლების მხრიდან, ვინაიდან თუ ვინმე საინტერესებს ამ არჩევნების ცივილურად ჩატარება, დარღვევების გარეშე ჩატარება ქვეყანაში, ეს არის საქართველოს ხელისუფლება. წარმატებებს უსურვებ. Უბრალოდ ერთი რამ უნდა გითხრათ, იყო ორი ვარიანტი. Ანუ ხუთი კვალიფიციური პარტიისთვის განკუთვნილი დრო უნდა გადანაწილებულიყო 11 სუბიექტზე კვალიფიციურზე, ან ხუთი პარტიისთვის, რაც დრო იყო, ეს დრო უნდა გადანაწილებულიყო 11 პარტიისთვის ტელევიზიების ხარჯზე. ყველა ტელევიზიის ხარჯზე, რომელსაც აქ უფასო სარეკლამო დროის გაცემის ვალდებულება, ფაქტიურად ორმაგდებოდა ამ დროის გაცემის შესაძლებლობა. პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ხუთმა პარტიამ გადაინაწილოს 11 პარტიისთვის ეს უფასო სარეკლამო დრო. ეხლა ტელევიზიებმა თქვენ თავად განსაჯეთ, როგორი გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა. ოპოზიციამაც იქნება უფრო მეტი კვალიფიციური განმარტება გააკეთოს ამასთან დაკავშირებით, რაც ერთიან ტელევიზიებს. იმიტომ რომ ის გადაწყვეტილება, რომელიც პარლამენტმა მიიღო, მიიღო ისევ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე და საკონსტიტუციო სასამართლოში იჩივა ოპოზიციამ, რომ ეს დრო გადანაწილებულიყო ყველაზე თანაბრად. ეს არის ძალიან მოკლე თუ ვიტყვით ჩვენ ამ კანონპროექტის შესახებ, ამიტომ პრეზიდენტიც და პარლამენტიც ფაქტიურად იყვნენ ერთ პოზიციაზე, როდესაც პრეზიდენტმა ვეტო არ დაადო ამ კანონპროექტზე, როცა პარლამენტმა ეს გადაწყვეტილება მიიღო, ეს ჩათვალა ყველაზე ოპტიმალურ გადაწყვეტილებად. Თუ ეს საკონსტიტუციო სასამართლოში გასაჩივრდება და საკონსტიტუციო სასამართლო იტყვის, რომ ეს კანონი არაკონსტიტუციურია, ასეთ შემთხვევაში ამ დროის გაცემის ხარჯი დაეკისრება ტელევიზიებს. ეს ასე მოხდება ცალსახად. ბიძინა ივანიშვილი მიიღებს საარჩევნო კამპანიაში ძალიან მნიშვნელოვან და აქტიურ მონაწილეობას და ეს მე ვფიქრობ არის ძალიან კარგი. რაც შეეხება რჩევას, ეკითხება თუ არა ბიძინა ივანიშვილს მართველი გუნდი ეკითხება, დიახ, მაგრამ რჩევას ჩვენ ვეკითხებით არა მარტო ბიძინა ივანიშვილს, არამედ ვეკითხებით ბევრ ადამიანს, რაც უფრო მეტ ჭკვიან ადამიანს კითხავ რჩევას, საერთოდ რჩევის კითხვა არ არის სირცხვილი. რაც უფრო მეტ ადამიანს შეეკითხები იმ საკითხის ირგვლივ, სადაც შენ გადაწყვეტილება გაქვს მისაღები და გაქვს რამდენიმე ვარიანტი და გინდა საუკეთესო გადაწყვეტილება მიიღო, ეს მით უკეთესად მოქმედებს და ლაპარაკობს შენზე, ვიდრე უარესად. მე ასე ვფიქრობ, ამიტომ თუ პასუხისმგებლობაზეა ლაპარაკი, პასუხისმგებლობა ყველაფერზე ეკისრება მთავრობას, ეკისრება მთავრობის მეთაურს, ამ შემთხვევაში გიორგი კვირიკაშვილს, რომელიც არის ახალგაზრდა ამბიციური ლიდერი, რომელსაც აქვს ძალიან ამბიციური პროექტები და მარტო საგადასახადო მიმართულებით, განათლების მიმართულებით, მთავრობის 4-პუნქტიან გეგმას თუ დავინახავთ, ნახავთ შეიძლება ეს არის ძალიან ამბიციური პროექტი, ამის გაკეთება შეიძლება ძალიან სერიოზული გაბედულება. ეს გაბედულება გამოიჩინა გიორგი კვირიკაშვილმა და მე დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებით განახორციელებს, ვინაიდან
საგადასახადო რეფორმა შეიძლება მოსახლეობისთვის შეერთდეს, რომ საგადასახადო რეფორმა კი ბატონო ტარდება, მაგრამ აქედან კონკრეტულ მოქალაქეს რა ხერი და აქედან კონკრეტულ მოქალაქეს ეძლევა ძალიან სერიოზული ხერი, იმიტომ რომ საგადასახადო რეფორმა გულისხმობს, რომ საქართველოში თვითონ ქართული ფული ჩაბრუნდება ბიზნესში 2-3 მილიარდი ლარის ოდენობით, რაც გამოიწვევს ძალიან დიდი რაოდენობით სამუშაო ადგილების შექმნას. Და ეს უკვე უნდა ამოქმედდეს 2017 წლიდან. მართალია, ამას შეიძლება გარისკვა იმ თვალსაზრისით, რომ ერთ წელიწადს ბიუჯეტში შემოსავლები მოგაფრთხება, იმიტომ რომ მილიარდი შემოდიოდა მოგების გადასახადიდან საქართველოს ბიუჯეტში. Მე უბრალოდ მარტივად ვცადე ამას და ძალიან რთული თემის შესახებ, მაგრამ ამის გაკეთებას ხაზი და გაუსვა ჭირდებოდა დიდი გაბედულება და მოხარული ვარ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ასეთი გაბედული ადამიანია.